economicuri თავისუფლების რეიტინგში საქართველო 9 ადგილით ჩამოქვეითდა. Გავლენიანი ამერიკული კვლევითი ინსტიტუტის Heritage Foundation-ის ინდექსის მიხედვით ეკონომიკის თავისუფლებით საქართველო 68.7 მიათედი ქულით მსოფლიო რეიტინგში 166 ქვეყანას შორის 35 ადგილზეა. Შეიცვალა საქართველოს სტატუსიც, ჩვენმა ქვეყანამ მეტწილად თავისუფალი ქვეყნების ჯგუფიდან ზომიერად თავისუფალი ქვეყნების ჯგუფში გადაინაცვლა. Ყველაზე მეტად 24.1 მიათედი პუნქტით საქართველოს ქულა ფისკალურ სტაბილურობაში შემცირდა, რაც პანდემიის გამო გაზრდილმა ბიუჯეტის ხარჯებმა, ბიუჯეტის დეფიციტმა და სახელმწიფო ვალმა განაპირობა. 9.5 მიათედი პუნქტით გაუარესდა საკუთრების უფლების დაცვის მიმართულება, 4.3 მიათედი პუნქტით გაუარესდა ბიზნესის თავისუფლების ქულა, რაც რეგულაციების გამკაცრებას უკავშირდება. Თუ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს პოზიციებს გადავხედავთ რეიტინგში, საქართველო ყველაზე მაღალ პოზიციას, ანუ მე-7 ადგილს 2017 წელს იკავებდა. 35 ადგილზე ქვემოთ კი ბოლოს 2004 წელს იყო. ეკონომისტების შეფასებით Heritage-ის ბოლო რეიტინგი საყურადღებო ტენდენციას ასახავს. ინვესტორები ლუპით უყურებენ ამ რეიტინგს, ამბობს IDFI-ის ეკონომიკური და სოციალური პოლიტიკის მიმართულების ხელმძღვანელი. Economicul თავისუფლების ინდექსში ასეთი მკვეთრი ჩამოქვეითება არის ნიშანი იმის, რომ ქვეყანა სორიგზით არ ვითარდება. Ჩვენ არ დაგვაუწყდეს, რომ 2012 წელთან შედარებით საქართველო 14 ადგილით გადავიდა უკან. Ვიყავით 21 ადგილზე და ახლა კი ვართ 35-ეზე. Გადაინაცვლა ქვეყანამ ძირითადად თავისუფალი ქვეყნებიდან ზომიერად თავისუფალი ქვეყნების რიგში. Ეს არის ქვეყნის საინვესტიციო მიმზიდველობისთვის ძალიან ცუდი. Ინვესტორები, დონორები, კრედიტორები ლუპით უყურებენ ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის ქულებს, მათ შორის კანონის უზენაესობის ნაწილს, მარეგულირებელ ეფექტურობას, სადაც შედარებით ნაკლები პრობლემები გვაქვს, უყურებენ პირველ რიგში სასამართლოს ეფექტურობას, სადაც ნამდვილად ცუდად გვაქვს საქმე. Heritage-ის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსში 4.3 პუნქტით გაუარესდა საქართველოს ბიზნესის თავისუფლების ქულა, რაც რეგულაციების გამკაცრებას უკავშირდება. ინფლაციის დონესთან და კორუფციის მაჩვენებელთან ერთად სწორედ რეგულაციის მაღალი დონე მიაჩნია ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად PMC-ის ხელმძღვანელს. გიორგი ხიშტოვანს ამის ერთ-ერთ მაგალითად შრომის ინსპექციის მანდატის გაფართოება მოჰყავს. Ეკონომიკის და ბიზნესის რეგულირების ხარისხი იზრდება. Ხშირ შემთხვევაში ეს ბრალდება ევროინტეგრაციის პროცესს, ასოცირების ხელშეკრულებას და ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩემი დაკვირვებით უსამართლოდ ბრალდება. Და აი ამ ყველაფრის საბოლოო შედეგია ის გარემოება, რომ რეგულაციის დონით ქვეყანა უკვე აღარ არის თავისუფალი ეკონომიკა, არის რეგულირებული ეკონომიკა და არის რისკი, რომ ზედმეტად რეგულირებული ეკონომიკა გახდეს. Ზედმეტი რეგულაციები ხშირ შემთხვევაში გულისხმობს ბიზნესის კეთების სირთულეს. Და მეორე, ძალიან ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ვიკითხოთ თვითონ ეს რეგულაციების აღსრულების უნარების შესახებ სახელმწიფოს მხრიდან. Ერთია მიიღო რეგულაცია, მეორეა მოახდინო მისი ეფექტიანად აღსრულება და აქაც მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ მოიკოჭლებს საჯარო ადმინისტრების ხარისხი და მით უმეტეს ამ რეგულირებების ზრდის პირობებში აღსრულების სირთულეები თავისთავად ზდის კორუფციულ რისკებს. Მთავრობა სოციალურ ქსელში თავს იწონებს იმით, რომ Heritage Foundation-ის კვლევის მიხედვით მთავრობის კეთილსინდისიერების ინდექსით საქართველო მსოფლიოს საუკეთესო 40 ქვეყანას შორის დასახელდა. თუმცა მნიშვნელოვანია გარემოება, რომ აქ საუბარია არა მთლიან ინდექსზე, არამედ მხოლოდ ერთ ქვეკომპონენტზე. მეტიც, ამ ქვეკომპონენტში საქართველოს ქულა წინა წელთან შედარებით გაუარესებულია. თუმცა ამ კლების შესახებ მთავრობის პოსტში ერთი სიტყვაც არაა ნათქვამი. ეკონომიკური თავისუფლების ინდექსში საქართველოს პოზიციის გაუარესება გამორჩა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესაც. Საქართველო კვლავ მოწინავე პოზიციებზეა მსოფლიო რეიტინგში. ეკონომიკური თავისუფლების 2023 წლის ინდექსში საქართველო 35 ადგილზეა, რითაც უსწრებს ევროკავშირის 11 წევრ ქვეყანას და ყველა კანდიდატ ქვეყანას. კვლევის თანახმად, სხვა პარამეტრებთან ერთად მართლმსაჯულების ეფექტიანობაც საქართველოს მსოფლიო საშუალო მაჩვენებელზე უფრო მაღალი შედეგი აქვს. Ეს კვლევა ისევე როგორც იანვარში ევროკომისიის მიერ გასაჯაროებული საქართველოს, უკრაინის და მოლდოვის საბოლოო შეფასებები კიდევ ერთხელ აჩვენებს, თუ რამდენად უსამართლო იყო საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე უარის თქმა.
Economicuri თავისუფლების რეიტინგში პირველ ადგილზეა სინგაპური 83.9 ქულით, რომლის ქულა ბოლო წელს 0.5-ით შემცირდა, მაგრამ მაინც პირველი ადგილი შეინარჩუნა. Რეიტინგში ბოლო ადგილზე ჩრდილოეთ კორეა 2.9 ქულით, ანუ ამ ქვეყანაში ეკონომიკა ყველაზე არათავისუფალია. Იმედგაცრუებულები ვართ პრემიერის მიერ ბიუჯეტის ინდექსის შედეგების არასწორად გამოყენებით. Საერთაშორისო საბიუჯეტო პარტნიორობა ორგანიზაცია, რომელიც ღია ბიუჯეტის ინდექსს აქვეყნებს, საქართველოში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით შეშფოთებას გამოთქვამს. ორგანიზაცია აცხადებს, რომ პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, რომ საქართველოს ხელისუფლება ერთ-ერთი ყველაზე გამჭვირვალეა, რასაც ღია ბიუჯეტის ინდექსიც ადასტურებს, წარმოადგენს საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობას. ორგანიზაცია განმარტავს, რომ ღია ბიუჯეტის ინდექსი საბიუჯეტო დოკუმენტების დროულ გამოქვეყნებას აძლევს დადებით შეფასებას, მაშინ როდესაც მთავრობის გამჭვირვალობისა და ანგარიშ ვალდებულებების სხვა ასპექტები ინდექსით არ იზომება. Ამასთან საერთაშორისო საბიუჯეტო პარტნიორობა აღნიშნავს, რომ სხვა შეფასებები აჩვენებს, რომ ქვეყანაში მაღალი დონის კორუფციაა გაზრდილი, ხოლო გამოხატვის თავისუფლების დაცულობა შემცირებული. ცნობისთვის 2022 წელს გამოქვეყნებულ ღია ბიუჯეტის ინდექსში საქართველომ 120 ქვეყანას შორის პირველი ადგილი მოიპოვა. Საქართველოს ეროვნულმა ბანკმა იპოთეკით დაცული ობლიგაციების მარეგულირებელი წესი გამოაქვეყნა. Იპოთეკით უზრუნველყოფილი ობლიგაციების შექმნა პარლამენტის მიერ 2022 წლის დეკემბერში შესაბამისი კანონის შედეგად გახდა შესაძლებელი. ეროვნულმა ბანკმა სწორედ ამ კანონის ქვემდებარე აქტი გამოაქვეყნა, რომელიც ფასიანი ქაღალდების მარეგულირებელ ჩარჩოს აღდგენს. იპოთეკით დაცული ობლიგაციების მარეგულირებელი წესი განსაზღვრავს საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ კომერციული ბანკებისთვის იპოთეკით დაცული ობლიგაციების გამოსაშვებად ავტორიზაციის მინიჭებას. Programis განსახორციელებლად თანხმობის გაცემისა და იპოთეკური ობლიგაციების ემიტენტის რეფინანსირების ბანკის მოვალის რეგულირების საკითხს. Იპოთეკური ობლიგაციების კანონის მიღების შემდეგ კომერციულ ბანკებს მათში არსებული 9.9 მილიარდიანი იპოთეკური სესხების პორტფელის უზრუნველყოფაში ჩადება და აღნიშნული საფუძველზე ახალი ფასიანი ქაღალდების გამოშვება შეეძლებათ. Buperi შესავსებად საბანკო სექტორს 500 მილიონი ლარის დარეზერვება მოუწევს. Ახლა ბანკებს ზუსტად 12 აქვთ ახალ რეგულაციებზე მოსარგებად. ეროვნული ბანკი ელის, რომ მაღალი მოგებისა და გაუმჯობესებული ფინანსური მაჩვენებლების მეშვეობით ბანკების მნიშვნელოვანი ნაწილი კონტრციკლური კაპიტალის მოთხოვნის დაკმაყოფილება შიდა წყაროებით შეძლებს. შესაძლოა ბანკების ნაწილს ნაკლები მოგების განაწილება მოუხდეთ. Საბანკო სექტორი კი უკვე ღიად აცხადებს, რომ რეგულაციები, რომელიც ბოლო პერიოდში საბანკო სექტორში ამოქმედდა, საბოლოოდ საბანკო პროდუქტების გაძვირებაში აისახება. Care resursebit, dramatebit, capitalism mozidva, arikneba saciro, și da, uke arsebuli buferebitats, da, momdevno erticilis canoloba și da, generirebuli mogebit, bankebi șezlebe na motchomis takma opilus. Dres, საქართველოს საფინანსო სექტორი, საკმაოდ ჯანსაღ მდგომარეობაშია, ზუსტად ამის გამო მივიღეთ ჩვენ დეკემბერში, ჯერ კიდევ დეკემბერში გადაწყვეტილება, რომ კონციკლური ბუფერი დაგვეწესებინა. Ეს არის ისეთი ტიპის ბუფერი, რომელიც უნდა შეიქმნას სწორედ კარგ დროს, რაცა თუ დადგა მისი გამოყენების საჭიროება, ის არსებობდეს. Საქსტატის ინფორმაციით 2022 წელს საქართველოს ტერიტორიაზე 15 წლის და უფროსი ასაკის ადგილობრივი ვიზიტორების საშუალო თვიური რაოდენობა 1.200.000 იყო, რომელთა მიერ ქვეყნის ტერიტორიაზე განხორციელებული ვიზიტების საშუალო თვიურმა რაოდენობამ თითქმის 1.400.000 შეადგინა. გასულ წელს 2021 წელთან შედარებით ვიზიტორების საშუალო თვიური რაოდენობა 3.3%-ით შემცირდა. 2022 წელს საქართველოს რეზიდენტი ვიზიტორების მიერ საქართველოს ტერიტორიაზე განხორციელებული ტურისტული ტიპის ვიზიტების საშუალო თვიური რაოდენობა 641.000-ით განისაზღვრა, რაც ასევე 3.3%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. საანგარიშო პერიოდში ყველაზე მეტი ვიზიტი თბილისში განხორციელდა. 2022 წლის განხორციელებული ვიზიტების გაწეული საშუალო თვიური ხარჯების მოცულობა 248 მილიონი ლარით განისაზღვრა. აღნიშნული მაჩვენებელი 9.8%-ით მეტია გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. Ამასთან ვიზიტზე გაწეული საშუალო ხარჯი გაზრდილია 13.9%-ით და 182.4 ლარს უტოლდება. Ყველაზე მეტი ხარჯი თითქმის 81 მილიონი ლარი საყიდლებზე მოდის, შემდეგ კი საკვებსა და სასმელზე. Კომუნიკაციების კომისიის ინფორმაციით გასული წლის მეოთხე კვარტალში მობილური მომსახურების მიმწოდებელმა კომპანიებმა თითქმის 191 მილიონი ლარი შემოსავალი მიიღეს. 2021 წლის მეოთხე კვარტალთან შედარებით შემოსავალი 29%-ითაა გაზრდილი. შემოსავლების ზრდასთან ერთად 5.2%-ით გაიზარდა აბონენტების რაოდენობაც. აბონენტების რაოდენობით კვლავ მაქტიკომი ლიდერობს. გასული წლის მეოთხე კვარტალში კომპანიის აბონენტების რაოდენობა 2.400.000-მდე გაიზარდა, რაც თითქმის 6%-ით გაზრდილი მაჩვენებელია
2021 წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. 2 მილიონი აბონენტით მეორე ადგილზე სილქნეტია, აქაც ზრდა თითქმის 6% შეადგენს. 1.45 მილიონი აბონენტი ყავს ვიონს. 2021 წლის მეოთხე კვარტალთან შედარებით მაქტიკომის შემოსავალი 36.6%-ითაა გაზრდილი და 95 მილიონ ლარზე მეტია. სილქნეტის შემოსავალი კი 25.5%-ით 65 მილიონ ლარამდე გაიზარდა. ვიონის შემოსავალი კი თითქმის 17%-ით 30 მილიონ ლარზამდეა გაზრდილი. 2022 წლის 24 თებერვლიდან 2023 წლის 8 თებერვლამდე საქართველოს მოქალაქეობა 3.375 მოქალაქეს მიენიჭა, მათგან რუსეთის 3.287 და უკრაინის 78 მოქალაქეა. სტატისტიკური მაჩვენებლები იუსტიციის სამინისტროდან საქართველოს პარლამენტის წევრს, ოპოზიციონერ დეპუტატ ბაატა მანჯგალაძეს მიაწოდეს და ინფორმაცია საჯაროდ გამოაქვეყნა. სტატისტიკური მონაცემების თანახმად 2022 წელს მოქალაქეობის მინიჭებაზე უარი უთხრეს რუსეთის 2693 მოქალაქეს, შეჩერებულია 29 მიმართვა. რაც შეეხება უკრაინის მოქალაქეებს, გასულ წელს უარი 55 მოქალაქეს ეთქვა, განუხირველი დარჩა 14 მიმართვა. 2023 წელს კი პირველ ორი თვის მონაცემებით განხილვაშია რუსეთის მოქალაქეების 421 მოთხოვნა, რაც შეეხება უკრაინის მაჩვენებლებს, ამჟამად განხილვაშია 17 მოთხოვნა. Galten Tagartman საქართველოსა და მსოფლიოში ავტომობილების ბიზნესში მიმდინარე ცვლილებების მოლოდინებისა და სექტორის საინვესტიციო პოტენციალის შესახებ კვლევა გამოაქვეყნა. კვლევის პრეზენტაციას საქართველოში ავტომობილების ბიზნესის წამყვანი კომპანიების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. აღნიშნული კვლევის თანახმად 2021 წლიდან მსოფლიო ბაზარზე შექმნილი ნახევარგამტარების დეფიციტის შედეგად მკვეთრად შემცირდა ახალი ავტომობილების წარმოება, ხოლო მოთხოვნა ძლიერი დარჩა. შედეგად გლობალურად ახალი ავტომობილების ფასები რეკორდულად გაიზარდა 2021-22 წლებში. ფასები ასევე გაიზარდა მეორად ავტომობილებზე. მანჰეიმის მეორადი მანქანების ფასების ინდექსი 55.4%-ით გაიზარდა 2022 წელს 2019 წელთან შედარებით. Gasul წლის ზაფხულიდან დღემდე საწვავის ფასები საშუალოდ ლარი და 30 თეთრიდან ლარ და 50 თეთრამდე შემცირდა. თებერვალში კი სხვადასხვა ტიპის საწვავზე ფასმა დაახლოებით 30-40 თეთრი დაიკლო. სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ უმთავრესი მიზეზი რუსეთიდან დაბალ ფასად შემოტანილი პროდუქციაა, რომელიც გამყარებულ ლართან ერთად ფასის კლების საფუძველი ხდება. გარდა ამისა, როგორც ვისოლის გენერალური დირექტორი ვასილ ხორავა BMG-სთან განმარტავს, ნავთობპროდუქტებზე ფასების შემცირებაზე კონკურენტულ არიან გარემოში მთავრობის განცხადებებმაც იქონია გავლენა. მით კონკურენტულ პირობებში კომპანიებისათვის ბაზრის ტრენზე აყოლა, სანამ ამის საშუალებას პროდუქტის თვითღირებულება გაზრებს, ძალიან მნიშვნელოვანია. ვიზუალური გამონაბოლქვის კონტროლი სავარაუდოდ ზაფხულიდან დაიწყება. ამის შესახებ გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსის მოადგილემ ნელი კორკოტაძემ BMG-ს გადაცემა რედაქტორში ისაუბრა. მისი თქმით, კანონპროექტი უკვე ინიცირებულია პარლამენტში და სავარაუდოდ საგაზაფხულო სესიაზე განიხილავენ. ნელი კორკოტაძე განმარტავს, რომ შეიქმნება სწრაფი რეაგირების ჯგუფები, რომლებიც სპეციალური ხელსაწყოებით იქნებიან აღჭურვილი და შეძლებენ ვიზუალურ გამონაბოლქვის შემთხვევაში ადგილზე შემოწმებას და პირის დაჯარიმებას. დადგინდება, რამდენად ნორმაში აქვს ავტომობილ SEO და თუ სამართალ დარგობა გამოიკვეთა შედგება ოქმი. სანქციებს რაც შეეხება, კანონპროექტში გაწერილია, რომ ფიზიკური პირი დაჯარიმდება 100 ლარით, ხოლო იურიდიული პირი 200 ლარით, ამბობს კორკოტაძე. მისი ინფორმაციით, პირველ ეტაპზე კონტროლი დიდ ქალაქებში განხორციელდება, სადაც ავტომობილების კონცენტრაცია ყველაზე მაღალია, ესენია თბილისი, ბათუმი, ფოთი და რუსთავი. საქართველოს ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციის თავმჯდომარე ვაჟა იორდანიშვილის ინფორმაციით, პირველადი მონაცემებით განმეორებით ტექინსპექტირებაზე ფასის დაწესების შემდეგ ავტომობილების დახარვეზების მაჩვენებელმა დაიკლო. იორდანიშვილი სავარაუდო მიზეზად ასახელებს იმას, რომ ფინანსური წნეხის თავიდან ასაცირებლად მოქალაქეები მანქანებს ტექინსპექტირებაზე გასვლამდე აწესრიგებენ. მისი თქმით, თუ ადრე დახარვეზების მაჩვენებელი 30%-ის ფარგლებში იყო, ახლა მცირედით შემცირდა და 25%-ია. ინფორმაციისთვის, ავტოსატრანსპორტო საშუალებების განმეორებითი ტექნიკური ინსპექტირება ფასიანი გახდა. ძიმეწონიანი სატვირთო და სამგზავრო ავტოსატრანსპორტო საშუალებებისათვის განმეორებითი ტექინსპექტირება 30 ლარი ეღირება, ელექტრომობილებისათვის 15 ლარი, სხვა ავტომობილებისთვის კი 20 ლარი. იანვარ-თებერვალში საავტომობილო ზეთების იმპორტი გაიზარდა, საავიაციო ნავთის იმპორტი კი შემცირდა. ამის შესახებ ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირი იტყობინება. კერძოდ, 2023 წლის იანვარ-თებერვალში საცხობ საპოხის მასალების იმპორტმა 2.98 ტონად შეადგინა, რაც 0.3 ტონით, ანუ 1%-ით მეტია წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. მიმდინარე წლის ორი თვის განმავლობაში საცხობ საპოხი მასალების იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა თურქეთიდან განხორციელდა, რაც მთელი იმპორტის 25.5% შეადგენს. შემდეგ მოდიან ირანი, გერმანია და რუსეთი.
sa containero gadazidvebi iapteba bolo ertelitsatshi gadazidvebis globaluri indeksi 6-cher 977 dollaridan 1568 dollaramdea shemtsirebuli rats 2020 tslis 5 ivnisis shemdeg qualaze dabali machonebelia indeksis vartna soplios mashtabit covid regulatsiebis shemsebukeba chinetshi sazarmoa procesis aghdgnasa da globaluri savajro marshrutebis dastabilurebastan aris dakavshirebuli soret pandemiis dros mitsodebis jaqobis shezgudvebis shemdeg tvirtebis gadazidvis kharjebi rekordula 11000 dollaramde gaizarda საერთაშორისო კომპანია Costco Shipping-ის კომერციული დირექტორი გივი ჩაჩანიძე BMG-სთან ამბობს, რომ თუ ჩინეთის მიმართულებიდან ტარიფმა დაიგლო ტრანსატლანტიკურ მარშრუტზე მაღალი მოთხოვნის ფონზე ფასის რდა ამოსალოდნელი. Azerbaijani Baku Tbilisi Qarsis Rkinigzis kartuli monakvatebis gaphartuebashi damatebiti investitsiis sakhit 120 million dollarze metsdebs ris shemdegats Rkinigzis tvirtbrunis motsuloba 1-dan 5 million tonamde gaizrdeba amis shezagheb Azerbaijanis prezident Ilham Aliyevma Berlinchi tsamqvani germanuli kompaniebis khamzvanelobebtan shekhvadris dros gadatskhada Aliyevi varaudobs rom samushaoebi momoval tsels dasruldeba man Aliatis komertsiuli sazqovo portis gamtarunarianobis gaphartuebis gegmas daanonsa ris shemdegats portis simblavre 15 million-dan 25 milion tonamde gaizrdeba. Aliyevis shepasebit marshrutis efektianobis misagheba tarifebis mimart ertiani midgoma unda arsebobdes. Საქართველო ღვინით ვაჭრობის მსოფლიო ჯგუფის თავმჯდომარე ქვეყანა გახდა. ორგანიზაციის თავმჯდომარეობა საქართველოს ერთი წლის ვადით ამერიკის შეერთებული შტატებიდან გადმოეცა. უფლებამოსილების განხორციელებაც კი ქვეყანა მიმდინარე წლის 1 მაისიდან შეუდგება. ღვინით ვაჭრობის მსოფლიო ჯგუფი ღვინის მწარმოებელი ქვეყნების გაერთიანებაა. მთავარი მიზანი კი ღვინით ვაჭრობის გამარტივებაა. ორგანიზაცია ინფორმაციის გაზიარებისა და სავაჭრო ბარიერების მოხსნისთვის ერთობლივ ქმედებებს ახორციელებს. Თავმჯდომარეობა ამერიკის შეერთებული შტატების შემდგომ გადმოიბარა საქართველომ. ეს ნიშნავს, რომ ერთი წლის განმავლობაში სწორედ საქართველო გაუწევს ამ ჯგუფის მუშაობას, კოორდინაციას. საქართველო იქნება ის კავშირი, რომელიც ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, ავსტრალია, ახალი ზელანდია და ასე შემდეგ ჩაუდგება სათავეში და ზოგადად ამ ჯგუფის მუშაობას უხელმძღვანელებს. Ამასთან დაკავშირებით ნოემბერში საქართველოში უკვე გამართება ამ ქვეყნების წარმომადგენლების შეხვედრა და დისკუსია თუ როგორ გახდეს ღვინის ვაჭრობა უფრო გამჭვირვალე და ეს კიდევ ერთხელ არის საქართველოს აღიარება როგორც ღვინის წარმოებელი ქვეყნის და შეუწყობს ხელს ქართული ღვინის კიდევ უფრო მეტ პოპულარიზაციას და ექსპორტს მათ შორის ამ ჯგუფის წევრ ქვეყნებში. Ამერიკის შეერთებული შტატების ღვინის ინდუსტრიის სახელით მოხარულები ვართ, რომ საქართველო ხდება ღვინით ვაჭრობის მსოფლიო ჯგუფის თავმჯდომარე ქვეყანა. სხვა პარტნიორ ქვეყნებთან ერთად ჩვენ ვმუშაობთ ევროკავშირში ღვინის ეტიკეტირების პრაქტიკების შეცვლაზე, ნარჩენების მართვაზე, მდგრად განვითარებასა და ღვინის ინდუსტრიისთვის მნიშვნელოვანი სხვა ინიციატივების განხორციელებაზე, რადგანაც უკვე ნამყოფი ვარ საქართველოში, კარგად ვიცი ქართული სტუმართმოყვარეობის შესახებ. თავმჯდომარეობას ვულოცავ ქართულ გუნდს. Კავკასიის უნივერსიტეტი 500 მილიონი დოლარის ღირებულების პროექტებს ახორციელებს. ამის შესახებ უნივერსიტეტის დამფუძნებელმა და პრეზიდენტმა კახა შენგელიამ BMG TV-ს გადაცემა წერტილში სტუმრობისას განაცხადა. შენგელიას განმარტებით მიმდინარე პროექტებს შორის პირველი ბათუმის კამპუსია, რომელიც აღჭურვილი იქნება თანამედროვე ინფრასტრუქტურით, ბიბლიოთეკით, ლაბორატორიებით, სპორტული მოედნებით და საცურაო აუზით. აშენდება სტუდენტური საერთო საცხოვრებელიც. კამპუსი 2023 წლის ბოლოს გაიხსნება. კახა შენგელიას თქმით, ბათუმის კამპუსი კერძო საშუალო სკოლა მიეგმება. მეორე პროექტია გურჯაანში კავკასიის უნივერსიტეტის გასტრონომიული აკადემია, რომელიც საქართველოს განათლების სამინისტროს ხარდაჭერით და ბასკეთის კულინარიული ცენტრის თანამშრომლობით გაიხსნება. მესამე პროექტია ახალი კამპუსის აშენება 20000 კვადრატული მეტრის ფართობზე, სამედიცინო სკოლისთვის და ასევე ულტრა თანამედროვე ამერიკული ჰოსპიტალის მშენებლობა. Სოფლიოში ველოსიპედებზე როგორც ეკომეგობრულ ტრანსპორტზე მოთხოვნა განსაკუთრებით პანდემიის დროს გაიზარდა. Კარგად გამოცდილი ბრენდების ველოსიპედებთან ერთად არჩევაში ორთვალას მოყვარულებს მალე ადგილობრივი წარმოების ველოსიპედიც ექნებათ. რამდენჯერმე გადავადებული პროექტი კიდევ ერთხელ განახლდა და ქართული კონცეფციით შექმნილი ველოსიპედების ქარხანაც მალე უნდა გაიმართოს. როგორც BMG-ს Georgian Bicycle Group-ის მთავარმა მექანიკოსმა დავით პერუაშვილმა განუცხადა, ამ დროისთვის ველობაზა აქვს შექმნილი და ველოსიპედების წარმოებაც დაწყებულია. თუმცა ქარხნის მშენებლობას ორი წელი მაინც დასჭირდება. მისივე თქმით, პირველი ქართული ველოსიპედი როგორც საქართველოში, ისე უცხოეთში გაიყიდება და მისი ღირებულება 1500 ლარიდან დაიწყება.
Mestia și sastumro posta și textmeti martis hami sami satisus gacenili handri și degat aravinda șabapula. Rucur sastumros manager magvanța palien ma PMG scanuțhata ametabzec handri și degat nerebuli zara listatul omim din areops. Sastumros manageri ambops romeutre sartuze sadat schanzari cancinda om sa hura personal suis gangut neliota hebia. Axanișna viero sastumro ori șenobis gașetkeba. Irbeli od sartuliani șenoba od sastumro numer saertiene ptahomo meore cu sartuliani od stat numer. Sastumros manageri ambops rom handri scaceni sas meore șenoba Rulat tătvertului, ostumrabita usaptxobi zome bidan kamom dinare. Administrația meore shenobidan khaxis evakuatsia ganakhortsila da stumrabis svadesva sastumrobshi da binaveba usrulmoqo. Misive tkmit sastumros meore shenoba dasuptavdeba da stumrabis migrebas gaagrtselobs. Qavis saqlis kartuli brendi erti qava Tbilisshi ert sivrceshi qavis gadamushavebisa da baristebis gadasamzadeblot trening tsentris gaxsnas gekmos. Forbes Georgiasdan interviuši kompaniis damputznebeli ambobs rom qavis saqli erti qavas pirveli filiari 2017 cels mestiashi gaixsa da partnerebma specialty qavis nobadobis amagleba pirveladi 10000 dollaris investirebit zoret sakartvelos aghamtiani regionidan daiqes. Dges erti qava mestiashi Tbilisa da Batumshi 5 filialit 3.5 milioni laris prumit da titul filialshi tselitsatshi minimum As ormuzdatietăsi ce ca gaghidul capit. Avis xeluri brandi aromelit stam puțină blăpist cum itховăl obiectim soplius standardes mihedut. Erd kvadratul metrze gaghidobis maximum sahtsavs. Business partniore biambrițhops argerdebian da kartul bazarze companiis ganvitarebasa da specialty qavis snobadobaze mushaobas agzeleben. Საქართველოს ბანკი რეგიონებში ბიზნესის მხარდაჭერას აგრძელებს. კენკრობანი კულტურების განსაკუთრებით ლურჯი მოცვის ექსპორტის ხელშეწყობის მიზნით ბანკმა ბლუბერი ფილდსთან პარტნიორობით წყალტუბოში სოფელ გუბის წყალში 25 ჰექტარზე ლურჯი მოცვის ბაღი გააშენა. ბანკის ინვესტიციით კომპანიამ ნერგებისა და პლანტაციისთვის საჭირო მოწყობილობები შეძენა და მიწის დამუშავება შეძლო. ასევე მოეწყო ჭაბურღილი და საირიგაციო სისტემა. კომპანიამ საქმიანობა 2022 წელს დაიწყო, რომლის მიზანი ლურჯი მოცვის ბაღების გაშენება და მისი ექსპორტზე გატანა. ამ დროისთვის ბლუბერი ფილდსის საექსპორტო tot გაერთიანებულ საამიროებსა და ევროპის ქვეყნებს მოიაზრებს. Კომპანია 2023 წელს ლურჯი მოცვების გაშენებას დამატებით 28 ჰექტარზე გეგმავს. ჯამში კი 100 ჰექტარის მოცვას სურს. Საქართველოში წარმოებული ბავშვის სამოსის ბრენდზე რკოზე ბოლო ერთ წელში ფასები 10-დან 15%-ამდე გაიზარდა. როგორც კომპანიის თანადამფუძნებელი თამუნა მესარკიშვილი აღნიშნავს, ქვეყანაში მაღალი ინფლაცია და ფასები ყველაფერზე გასრდილია. ასევე ფასები მომატებულია იმპორტირებულ ნედლეულზე და შესაბამისად რკოს პროდუქციაც. რკოს 70% უცხოეთის ბაზარზე, ხოლო 30% საქართველოს ბაზარზე გადის. Veganuri jele sousebis mțarmoebeli kartuli kompania Malenda eksportze gasvas gegmos. Amis shesakheb kompaniis damputznebelma BMG-s ganuchada. Malenda daakhloebit 8 tve arats bazarze opereerebs da mokhmarebels Bosneusa da Khilis bazaze damzadebul jele sousebs tavasobs. Kompania tveshi 5000-amde kilo satsarmoebs, tumtsa damputznebeli ambobs rom resursi gatsinebit didi aks da amas ausilebot gamoiqenebs. Kompaniashi dasakmebulia 5 adamiani produktsiis shezena socialur platformebze. Gudvelsa da Agrobutik fermashie shesatslobeli.